მოკლედ შემოგიერთით ძვირფასო ტელემაყურებლებო, გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და როგორც აკპერდით დაგიბრუნდით სტუმართან ერთად დღეს გადაცემის პირველი ნაწილის რიგით პირველი სტუმარი გაახლავთ გიორგი დათუაშვილი, ინსპექტორი. როგორც აღნიშნეთ, თუ კი გაინტერესებთ ავტომობილების ინსპექტირების მიმდინარეობა, რა სიახლეები იგეგმება და რა სიახლეები უკვე ჩაეშვეს, ასე ვთქვათ, აუცილებლად უნდა გვიყუროთ, ძალიან საინტერესო იქნება, ვფიქრობ თქვენთვის. ასე რომ, გიორგი, მოგესალმები შუადღე მშვიდობისა. ძალიან მიხარია, რომ კვლავ ჩვენთან ერთად ხარ, გადაცემის სტუმარი ხარ და შესაბამისად ავტომობილებს ასე რომ ვთქვათ, აუმაღლებთ ცნობიერებას, მიაწვდით თითოეულ ნიუანსს, რაც მათთვის დამეთანხმებით ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? კი ბატონო, შევეცდები მაქსიმალურად. ვიდრე სიახლეებზე ვისაუბრებთ, გიორგი, მოდით საწყისები მიმოვიხილოთ, ხო? ზოგადად რა გახდა დღის წესრიგში ჩაშვებული იყო საკითხი, რომელიც ავტომობილების ინსპექტირებას ეხებოდა. მოდით საწყისებს დაუბრუნდეთ და მიმოვიხილოთ. კი ბატონო, პირველ რიგში რაც იყო უმთავრესი, ეს იყო ჰაერის დაბინძურება, მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ძალიან საკმაოდ აღემატებოდა ეს ნორმა, როდესაც ჩატარდა კვლევები და იყო ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. ალბათ დამეთანხმებით ძალიან ხშირად ხდება ავტომობილი, რომელიც შავ კვამს ტოვებს ან რაიმე სხვა ფერის და რაღაცა მდგომარეობაში სუნთქვაც კი შეუძლებელია იმ ავტომობილთან, როდესაც ეტეფებით გვერდით და ეს-ერთი მიზეზი ეს იყო. ამავე დროს გითხარით, ხო? ამავე დროს ჩვენ ხედავთ, როდესაც ვიზუალურად ავტომობილს არ აქვს მაშუკი ფარები, არ უნათებს სტოპ სიგნალი, მოხობის მაჩვენებლები, ხშირად ბრაზდებით ამის გამო, რატომ არ აქვს ჩართული, ამ დროს შეგვიძლია აღმოჩნდეს უბრალოდ არ უმუშავებს ამ ადამიანს და თვითონაც არ იცოდეს მისი ფუნქცია, ხო, ესეც არის. შეიძლება არ იცოდეს უბრალოდ რომ არ უმუშავებს. ამიტომ ამ შემთხვევაში ურჩევ აუცილებლად წინასწარ ავტომობილი გადაამოწმონ ხოლმე. მოხმარებმა სანამ დაიწყებენ მოძრაობას. ამას კანონმდებლობაც ითხოვს, აქამდეც იყო მოთხოვნა. თუმცა გიორგი, ვიდრე უშუალოდ ინსპექტირება დაიწყებოდა, ანუ რამდენად ხშირად ხდებოდა, როდესაც ავტომობილი უშუალოდ ინსპექტირების პერიოდამდე ავტომობილის მფლობელი ინტერესდებოდა მდგომარეობას მისი ავტომობილის შესახებ. ანუ საქართველოს ეს და ამ შემთხვევაში პრევენცია, საკმაოდ ბევრ პრობლემას აგროვებდნენ, ასე ვთქვათ, მფლობელები ავტომობილებზე. ანუ ერთი ხარვეზე როდესაც ჰქონდათ იმ ხარებს არასწორებდნენ, მე მოსდევდა მეორე, მესამე და ამან გამოიწვია დღესდღეობით ის პრობლემა, რომ ძალიან ძვირი უჯდება თუ კი ამ ავტომობილების მოყვანა იმ წესრიგში, რასაც ითხოვს ტექდათვალიერება. ამიტომ საკმაოდ გაზრდილი ხარჯები. ტექდათვალიერება, გითხარით თავიდან. ტექდათვალიერება, გეტყვით უცებ რისგან შედგება, მოწდება სამუხრუჭე სისტემა, საჭის მართვის მექანიზმი, ხომ არ არის გადაჭარბებული ფოლხვა საჭის სისტემაში, მოწდება გამონაბოლქვი, საბურავები, განათება, ასე ვთქვათ, შუშები მოწდება აუცილებლად, საქარემინ არ უნდა იყოს დაზიანებული. ასე ვთქვათ, შიგნით ვამოწოთ უსაფრთხოების ღვედებს აუცილებლად, როგორც წინ, ასევე უკან, იმის მიუხედავად, რომ უკან შეიძლება ბევრი არ ხმარობს ამ ღვედებს, მაგრამ კანონმდებლობით მინდა ვთქვა, რომ მოთხოვნილი არის 12 წლამდე ბავშვი თუ იყოფება უკანასავარძელზე, აუცილებლად მას უნდა ეკეთოს ეს ღვედი. ამიტომ მე მაინც არ ურჩევ, რომ არ ჩამალონ ხოლმე ეს ღვედები ბევრს აქვს, უბრალოდ სკამის ქვეშ, ანუ მოყოლილი იქნა გამომდინარე, რომ არ იყენებენ. თუმცა რატო ვერ ხდება ამ ყოველფრის გათვითცნობიერება, რომ ეს მხოლოდ ჯარიმებისთვის არ ხდება და ხვედი ეს ჩვენ სიცოცხლეს იცავს, როგორ ვფიქრობ? ალბათ იმიტომ, რომ არასაკმარისად აქვთ გათვითცნობიერებული, რა შედეგი შეიძლება მოყვეს, აი თუნდაც ამ ღვედის არ ქონას. ან იგივე, როდესაც გაუმართავია ავტომობილი, ან სამუხრუჭე სისტემით, ან საჭის მექანიზმი, როდესაც არ ფუნქციონირებს სწორად, საკმაოდ ცუდი შედეგი მოყვება. შეიძლება სიტყვაზე გადავადგილდებოდ წლების განმავლობაში არაფერი არ მოხდეს, მაგრამ ის ერთი შემთხვევა შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან ფატალური, ხო? ზიანი მივაყენოთ არა მხოლოდ საკუთარ თავს, არამედ ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებსაც სამწუხაროდ ამის ფაქტები ამ ბოლო დროს ძალიან მომრავლ და სამწუხაროა უნდა აღვნიშნოთ. მოდით დაუბრუნდეთ, 1 იანვრიდან დაიწყო ხომ ინსპექტირება, დღეს კი 18 მარტია, ასე რომ უკვე შეიძლება ხო დავდოთ რაღაც შედეგი და წარმოადგენდა რამდენად კარგად მიმდინარეობს აი ეს პროცესი. იქნება გამომდინარე, რომ ხარვეზების პროცენტი საკმაოდ მაღალია, ეს იმას ნიშნავს, რომ პრობლემები რეალურად არის, ანუ ავტომობილების კუთხით, ავტოპარკი არის მოსაწესრიგებელი და მე ვთვლი, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მძიმე წელი, იმიტომ რომ ამ პირველი ტალღა არის ყოველთვის ყველაზე რთული და
შემდგომში უკვე თვითონ მოხმარებელსაც გავადვილდება, აღარ ექნება დაგროვილი ეს პრობლემები, შეიძლება რაღაც ახალი ქონდეს, მაგრამ უფრო მარტივად მოაგვაროს, ვიდრე აი ეს წლების განმავლობაში რაც იყო ხარვეზები, ასე ვთქვათ, რაც ქონდათ დაგროვილი. ეგ ინსპექტორების პერიოდულობას დაუბრუნდათ, ხო, გიორგი? ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ეს ნიუანსიც, როგორ განისაზღვრება პერიოდულობა. პერიოდულობა, როგორც მოგახსენეთ, ესე იგი, სულ ახალ ავტომობილს 20 წლამდე არ უწევს ინსპექტირება, 4 წლიდან 8 წლის ჩათვლით 2 წელიწადში ერთხელ უწევს და შემდგომ უკვე 8 წლიდან ზემოთ ყოველ წელს მოუწევს ინსპექტირების მსუბუქ ავტომობილს. თავად ავტომობილების დამოკიდებულება როგორია? ძალიან მძიმე სოციალური ფონი გვაქვს და არაერთი უკმაყოფილებაც გამოიწვია იმ თვალსაზრისით, რომ ეს საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული. კი ბატონო, კი, ნამდვილად არის ამ კუთხით პრობლემები. გარდა იმისა, უშუალოდ ნაწილების შოვნაც პრობლემა გახდა ამ ბოლო პერიოდში, იმიტომ რომ ძალიან გაიზარდა მოთხოვნა და რეალურად ბაზარზე არ არის საკმარისი თუნდაც ეს საქარიმინები ან რაიმე სხვა დეტალების არკე იქნება თუ ნატურები თავისთავად მარტივი საშუალებაა, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რომელიც უკვე ამ ეტაპზე პრობლემა შეიქმნა ამ კუთხით. რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულებას, გეტყვით, რომ, რა ვიცი, ეს უკვე თვითონ ადამიანზე არის დამოკიდებული, თვითონ როგორი ავტომოყვარული არის, რამდენად უყვარს ავტომობილი, თუ ის მე ვფიქრობ, რომ დღეს ავტომობილი ყველას ძალიან უყვარს. მაგრამ როდესაც ეს დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული და მძიმე სოციალური ფონია, ამ ყველაფრიდან გამომდინარე მაინტერესებს. აი როგორ გიპასუხოთ ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ ყველა ვიცით რომ ვიდეობთ ისეთ ავტომობილს რომელიც ძვირი სიამოვნებაა ხო ანუ გვინდა უკეთესი ავტომობილი ყავდეს უფრო ახალი უფრო რაღაცა მეტი ფუნქციები რომ ქონდეს და მე აღმოჩნდება რომ ეს საკმაოდ რთული შესანახია ძალიან რთული ელექტროობა აქვს ძალიან ძვირი არის მისი ნაწილები ანუ ეს ამ კუთხიდან შეგვიძლია შევხედოთ ანუ არის ავტომობილები რომელიც გაცილებით იაფია გამძლეც არის მაგრამ შეიძლება არ მოგცეს საკმარისი იმდენი კომფორტი რამდენიც ჩვენ გვინდა ამ შემთხვევაში რაც შევეცადოთ ისეთი ავტომობილი ყავდეს რომელსაც მოუვლით ნამდვილად და ეს ავტომობილის მადლობელი დარჩება და თვითონ მოხმარებელიც არ მოუწევს ფინანსებსაც გაუფრთხილდება მოხმარებელი ნამდვილად. გიორგი მოგახსენებდა დარწმუნებული ვარ არაერთ გზის დაფიქსირდა თქვენს ირგვლივაც ფაქტი, როდესაც ავტომობილები და შესაძლოა თქვენც უკმაყოფილო იყო, ძალიან კარგია მოწესრიგებული მანქანა, მაგრამ მოწესრიგებულ მანქანას სჭირდება ჯანსაღი ინფრასტრუქტურა, რითაც განებივრებულები ნამდვილად არ ვართ. როგორ ფიქრობ აი ამ კუთხით? აუცილებლად მოსაწესრიგებელია ნამდვილად ინფრასტრუქტურა ძალიან ხშირი არის, ოდესაც ჩვენ გზაზე გადავადგილდებით, უბრალოდ შეიძლება წინ რაღაცა აისხლიტოს ან ქვა ან კინჩი და გაგვიტეხოს სულ ახალი დაყენებული საქარიმინო თუნდაც ან გამოიწვიოს, რა ვიცი, ავტომობილის მოცურება ან ორმოში როდესაც ჩავარდებთ, ეს ნამდვილად პრობლემა არის და ჩემი აზრით ეს მისახედი არის ეს საკითხი ნამდვილად. პრობლემების აღმოსაფხრელი დროები ხომ არ შეცვლილა 30 წლის განმავლობაში, როგორც მახსოვს, შეეძლოთ გადაადგილება და ამ თვალსაზრისით ჯარიმებიდანაც იყვნენ დაცული. ამ კუთხით ხომ არ გვაქვს რაიმე ტიპის სიახლე. და ისიც განმარტავთ, რომ ჭკვიანი კამერები ძალიან კარგად არის ჩართული დაჯარიმების პროცესში, ამ ხილაც გაგვანებიურას ხო გიორგი? კამერები ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია თუნდაც ამ რიგების და ანუ რატომ იყო ესეთი მაღალი მოთხოვნა და რატომ იყო იმიტომ რომ უბრალოდ ვერ გაივლიდა ავტომობილი ვერ გადაადგილდებოდა რა ანუ ისე რომ ჯარიმა არ მისვლოდა ფაქტობრივად იმიტომ რომ ძალიან ბევრი კამერა არის ჩართული და ამას თავს ვერავინ არ არიდებს და ეს ვადები ანუ 30 დღის განმავლობაში შევიდა ისე დარჩა კი ბატონო თუ ავტომობილის სტატუსი აქვს გაუმართავი უბრალოდ მინიჭებული ამ შემთხვევაში გადაადგილდება თუ არის მესამე სტატუსი როდესაც მანქანას ავტომობილს ეგზალება გადაადგილება, ეს ხდება ძალიან უკიდურეს შემთხვევაში. არის ესეთი შემთხვევებიც? კი ბატონო, არის, როდესაც სამხუჭე სისტემა არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ან საჭის მექანიზმი, ანუ ისე დაზიანებული, რომ უბრალოდ არ შეიძლება ანუ ავტომობილმა იაროს, ანუ გადამეტებულ საფრთხეს როდესაც წარმოადგენს. დიახ. ამ შემთხვევაში უკვე ეს ავტომობილი ევაკუატორის მეშვეობით უნდა გადაიყვანოს მოხმარებელმა. კი ის ერთთვიანი ვადა იძლევა, მაგრამ იმ ერთთვეში კი არ უნდა გადაადგილდებოდეს, უნდა უბრალოდ შეაკეთოს და მოიყვანოს. ანუ ამ შემთხვევაში თანხას გამეორებით შემთხვევაში არ იხდის, უბრალოდ სიარულის უფლება არ ექნება. და ჯარიმების ოდენობასაც თუ განსაზღვრავთ? ჯარიმის ოდენობა არის 50 ლარი.
და რა ვიცი, ჯიჟურობთ ესეა, არ შეცვლა არაფერი, კვლავ მასია. ბევრს საუბრობენ ასევე, რამდენად მიუკერძოებელია ეს პროცესი. მით უმეტეს ეს ქართული რეალობაა და ძალიან ესე ვთქვათ თვალნათლივ გვაქვს წარსული აი ამ თემასთან დაკავშირებით. გარდა იმისა, რომ საკმაოდ კაცრი მონიტორინგი ხორციელდება ნებისმიერ ინსპექტორების ცენტრზე, თვითონ ესეთი გამზომი ხელსაწყოებია ძალიან ბევრი ამ დამოკიდებული ამ შემთხვევაში, კერძოდ სამხურჭე სისტემა გამონაბოლქვის შემთხვევაში ინსპექტორი ვერანაირ ზეგავლენას ვერ მოახდენს პროცედურაზე, ვერც შედეგზე ვერ მოახდენს გავლენას. ამავე დროს კამერებიც არის ჩართული ცენტრებში, არის საუბარი უახლოეს მომავალში ლაივ რეჟიმშიც იყოს ცენტრების კამერები გაშვებული, თვითონ მოხმარებელმაც ნახოს, ანუ რა ხდება რეალურად შიგნით. ამიტომ მაქსიმალურად მინიმუმამდე არის დაყვანილი. ამ შემთხვევაში ეს რაც შეეხება ხა თანხის გადახდა წინასწარ ხორციელდება, ანუ არანაირი ვთქვათ ინტერესი არ აქვს ვთქვათ ცენტრს რომ ის ავტომობილი რა ვიცი ძალით დაბრაკოს ან რაღაცა ხო ანუ განმეორებითი ვადა ავტომატურად. ანუ პროცესის ხილვა თავად ავტომფლობელსაც შეუძლია ხო ტექნიკურების კი ბატონო, ანუ ცენტრში არის განთავსებული მოსაცდელი ოთახი, არის კამერები, ყველა რაკურსიდან, წინიდან, უკრიდან შეუძლია მიადევნოს თვალყური მთლიან პროცესს და რა ვიცი, თუ რაიმე ვთქვათ შენიშვნა იქნება, არის შესაძლებლობა, რომ ეს აუცილებლად დააფიქსიროს ამავე დროს. ძალიან საინტერესოა ამ კუთხით, როდესაც პროცესს თავად შეუძლია ადევნოს თვალყური, ასე რომ დამატებითი შეკითხვებს და კითხვის ნიშნებს შესაბამისად ამცირებს, ხო? ეს გამჭირვალობა ამ თვალსაზრისით. ნამდვილად არ არის არაფერი, ერთადერთი რომ თვითონ მფლობელი უშუალოდ ინსპექტორების დროს ავტომობილში არ იმყოფება, თვითონ თანამშრომლმა შეყოს ავტომობილი და რა ვიცი, მოწდება გიორგი, მოდით შევეხოთ იმ ცვლილებებს, რომელიც 5 მარტიდან ამოქმედდა. რას გულისხმობს აი ეს ცვლილება? არის რამოდენიმე ცვლილება, პირველ რიგში რაც ყველაზე ალბათ საინტერესო არის მომხმარებლებისთვის, ეს საქარემინებს რაც შეეხება. აქ შევიდა ესეთი ცვლილება, რომ საქარემინაზე არის დასაშვები ლაქები, ეგრეთ წოდებულია წერტილები, მაგრამ არა უმეტეს 5 მმ-ისა, 9 სანტიმეტრი. ეს, არ ვიცი, ალბათ ნაწილს შეუსუბუქებს ამ ეტაპისთვის. მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, რომ ეს არის 2020 წლამდე მხოლოდ დაშვებული. ეს ცვლილება, ანუ მომდევნო წლიდან სავალალოდ ისევ დაბრუნდება, ანუ ისევ მაინც მოუწევთ ამ საქარემინების შეცვლა. თუმცა შემოწმებას არ დაექვემდებარება, როგორც ინფორმაციას ფლობ, ეგრეთ წოდებული დამუქებული მინები, რამდენად შეესაბამება. კი ბატონო, უშუალოდ ინსპექტორების ფერის დახარვეზება აღარ მოხდება. კი, მაგაზეც ვისაუბრებ. შუშებსაც შეეხება დაბრუნებას ინსპექტორების ცენტრები აღარ შეამოწმებენ. თუმცა კვლავ რჩება, ანუ საპატრულო ეკიპაჟებს კვლავ შეუძლიათ ეს ავტომობილი გაჩერდნენ, გადაამოწმონ შუშები, მაგრამ ინსპექტორებისას ამაზე პრობლემა არავის არ შეექმნება. M1 კატეგორიის ტაქსებზეც გარკვეული ცვლილებები, როგორც ვიცი, პიკაპებსაც ეხება. პიკაპებსაც შეეხება, უბრალოდ მან M1 კატეგორიიდან N1 კატეგორიაზე შეიცვალა. ამ შემთხვევაში, ანუ პერიოდულობაც იგივე დარჩა და არსებითად არ შეცვლილა არაფერი. ტაქსებსაც შეეხება, მათ მოუწევთ წელიწადში ორჯერ გავლა, ისევე როგორც მიკროავტობუსები, ისევე როგორც ავტობუსები. ავტობუსების შემთხვევაში მათაც ორჯერ 6 თვეში ერთხელ მოუწევთ. ფერსაც შეეხება, იყო კი ბატონო, ანუ როდესაც ხარვეზდებოდა ავტომობილი, როდესაც სხვა ფერის ან კარი ქონდა, ან რაიმე სხვა ელემენტი ძარის, ესეც უკვე შევიდა ცვლილება და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, როდესაც დაგვიზიანდება რაიმე ელემენტი, შეგვიძლია სხვა ფერის დავაყენოთ, მაგრამ იყოს მთელი მთავარია და გავიაროთ ამით ინსპექტორება და მე შეიძლება ისდაგვარად უკვე მოხმარებელი ან შეღებავს, ან რა ვიცი. თავის გამონებას დაეხმობა, ხო ამ შემთხვევაში გამონების გამო არ დაჯარიმდება. როგორც ვიცით, სიახლეა ასევე მარჯვენა საჭიან ავტომობილებთან მიმართებაში, რას გულისხმობს? მარჯვენა საჭიანთან მიმართებაში სიახლე პრინციპში ამ ეტაპზე არ არის, ერთადერთი შემიძლია ვთქვა, რომ ეგრეთ წოდებული სტიკერები 2020 წლიდან აიგზალება. რას გულისხმობს, რომ განმარტოთ? ისე იგი, ანუ მარჯვენა საჭიანის ფარების ნათება, ყველამ ვიცით, რომ საპირისპირო შემოხვედრა ავტომობილს აბმავებს, ანუ ამას სჭირდება კორექტირება. ეს ხდება ანუ უშუალოდ ფარში რაღაც ცვლილების შეტანით, ანუ არის რაღაც ფარები, რომელსაც ნატურით შეიძლება ეს გასწორდეს, არის შემთხვევა, როდესაც სტიკერით შეიძლება გასწორდეს და სხვადასხვა ხერხი არის. ამ შემთხვევაში ის ავტომობილები, ვინც სტიკერი გამოიყენა, ამ ეტაპისთვის გადიან
დათვალიერებას და გადაადგილდებიან, მაგრამ მომავალში ეს სტიკერები უკვე აღარ იქნება დასაშვები. ანუ უშუალოდ ფარში უნდა მოახდინონ უკვე კორექტირება. მაგრამ ვიდრე ეს ჩაიშვება 2020 წლამდე არის ხო საკმარისი პერიოდი იმისათვის, რომ იზრუნონ თავად და მოაგვარონ ეს პრობლემები ეტაპობრივად. კი ბატონო, კი. წლის ბოლომდე არის. ვისაც 19 წლის ბოლოსკენ მოუწევთ გავლა, იმათ კიდევ ერთი წელი ექნებათ ავტომატურად. გავლილი ვისაც იქნება. გიორგი, ყველაზე მეტად დახარვეზების მიზეზი რა შეგიძლია გამოყო? საკმაოდ ხშირი არის ჟონვა, სხვადასხვა სითხის აპოხი მასალების, ეს იქნება ზეთი, ეს იქნება წყალი, ანუ ქვემოდან არ აქცევენ იმდენად ყურადღებას, ის შეიძლება პატარაზე იყოს გამონაჟონი, მაგრამ მე იმატებს, მე უკვე ისვრება მთლიანად. ესეც პრობლემა განათებაში არის ხშირად, სანომრე განათება არ მუშაობს, ანუ კუსლა არ მუშაობს, რომელსაც ხშირად ვერ ვნახულობთ უბრალოდ, ეხლა ავტომობილზე გვიჭირდება კიდე ადამიანი, რომ დავაყენოთ და ყველაფერი შეამოწმოს და უბრალოდ ეს მომენტი გრჩება ხოლმე. შეიძლება ჩვენ თვითონაც ჩემს საკუთარ მანქანაზე უცებ ისე დაიწვას, ვერ შევნიშნო რაღაც ბიარო, რაღაც პერიოდი. ეს არის ძალიან ხშირად საქარემინის საწმენდები ან წყლის მისასხმელი რეცხები არ მუშაობს. ანუ ისეთი თითქოს არ არის რთული გასაკეთებელი, მაგრამ მოხმარებელს ხშირად ეს გამოტოვებული აქვს ეს მომენტები. და ჯამში შეიძლება არ მოხდეს ხო კარგი შედეგი? კი, თითოეული ეს კომპონენტი რაც ჩამოთვალე, ცალკეულადაც არის იმის მიზეზი, რომ ავტომობილმა ვერ გაიაროს ტექნიკურობა. და ჯამში თუ კი შევაჯამებთ დღევანდელ ეთერს, რას ურჩევთ ავტომობილებს და ეს პროცესი ჯამდენად ჯანსაღად მიმდინარეობს ექსცესების გარეშე? მე ვთვლი, რომ მთლიანობაში კარგად მიმდინარეობს პროცესი. მე ურჩევდი, რომ რა ვიცი, რეაქციონ ავტომობილებს ყურადღება. მე კიდევ ერთი რამ მინდა დავამატო, ვარ გამომჩეს გამონაბოგთან დაკავშირებით არის ცვლილება შეტანილი და მინდა რომ გაითვალისწინოს მომხმარებელმა. კერძოდ ვიზუალური კუთხით, როდესაც ავტომობილი ბოლავს, ანუ შეიძლება CO2 ზღვარი მან არ მოყოფილა და ჩაჯდა, მაგრამ თუ ის ლურჯ ბოლს გამოყოფს ან ნაცრისფერს, ანუ ბოლავს ეს მარტივად რო თქვა, ვიზუალურად ეს აშკარად ჩანს, შესამჩნევია, ეს უკვე ცალკე ხდება დახარვეზების მიზეზი ავტომობილის. ამიტომ ესეც უნდა გაითვალისწინონ ამ შემთხვევაში. გამონაბოლქვზე ამ შემთხვევაში ძალიან დიდი აქცენტია ხო გაკეთებული? კი და იმასაც ვიტყვი, რომ 2020 წლიდან უკვე შეიცვლება ნორმა. ეს გარდამავალდებულებაში კანონით უკვე არის განსაზღვრული 2020 წლიდან 0.8-დან CO2 შემადგენლობა დაიწევს ქვემოთ 0.3-0.5 იქნება. ამიტომ ვინც ახლა გაიარა და თქვა თქონდა 0.5-0.6-ია სადღაც აი მან ზღვართან იყო, უკვე შეუძლია ფიქრი დაიწყოს იმაზე, რომ მომავლისთვის რა უფრო რაღაცა მომზადებული იყოს, იმიტომ რომ იგივე შედეგით დიდი ალბათობით ვერ გაივლის. მეც დავიტოვებ აქვე იმედს, რომ ხელისუფლებაც დაიწყოს ფიქრს იმის თაობაზე, რომ აი ეს სტანდარტები დავაკმაყოფილოთ და ამისთვის ჩვენს გვჭირდება სოციალური, ესე ვთქვათ, ჯანსაღი ფონი და არა ის, როგორიც ახლა გვაქვს. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებ და დარწმუნებული ვარ, გარკვეული პერიოდის შემდგომ კვლავ მობრძანდები, შევეჯამებთ მიმდინარე პერიოდს და ამასთანავე თუ კი კვლავ ჩაიშვება რაიმე ცვლილებები, დღის წესრიგში აუცილებლად გავაცნობთ ჩვენ სურფას ტელემაყურებას. ბედნიერ დღეს და ნაყოფიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გადაცემის სტუმარი გახლდათ ინსპექტორი გიორგი დათუაშვილი, მე მას აქვე დავემშვიდობები და რამოდენიმე წუთში კვლავ დაგიბრუნდებით სტუმრებთან ერთად. ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად უნდა დამელოდოთ დროებით.